გამარჯობა. რახსენ ახა უცებ აგესტი, ჩემ ბორშთან ავდივარ რა, კაროჩი, შეიძლება ოჯახში ვარ, ასასრული და ვარდი მინდა რა და რახსენ ვარ. 20 ლარი ღირს ერთიცა. 20 ლარი? 20 ლარი და რა ამბო, შევანაზე ყავს ამბარდებს გადანაკერები თუ რევოლუციის დროს მოკვდა, ვერგენი. ეგი მანახერსი. ეგი რანაირი მინდა, ესი უეჭველი რომ უყვარვა რა მოდის? ჩოუჟდება ბაბას კალთაში, არ ჩოუჟდება. ჩოუჟდება ბაბას კალთაში, არ ჩოუჟდება, ჩოუჟდება. აი, არ მინდა ეგეც. საიცევით, ახ სამურსალოზე რა ფერწევი და ვერ გევიგე. იქიდან წევიდე თუ აქიდან წევიდე და ვაფშე რა მიდის ამ სამურსალოზე. აი, აუ რა გაწერილი ქალაქია თბილისის. აი გას. უსმენ საბურთალოსკენ ხوار მიდი. გამოყვი რა ზურაც, აუ ეიხარე, აი კაცო. მოკლედ ამ მოსწავლეებმა გადამიყვანეს სკოლიდან. დაიღალეთ. ვა! გამარჯობა სიმონ. დათოიე. ეგი რა, აი მუზეუმში ცხოვრობ შემოდაია თუ რაზე შეატყო ხოლმე? პირველი ახ რატომ მევედი ახ რას მაინტერესებს? ლიფტს საქედანაც უნდა მივსე ფული? არა. დავასანი ახ შობლები და ახლა ახლა რაღაცები დავიფენი სახსრობავადეკი. დედა ჩემი გაიცანი. мама! გამარჯობა. ნატალია. როგორი გოლია? მარი ყავს ჩემ მეგობარია ნატალია. ეს გოცულა დენთან როგორია? ზაქარია ჩემო ბატონო. ზაქარია ბატონო. აბერ ქუთაისური ოჯახი ყოფილი. დათოია ჩემი სახე. ო, სასიამოვნოა. დაჯექი დათოია. ბატონო ჩემო. მოდი აგი. აბა. შეთი საჩუგარი მაგ ახა ოჯახში გამევედი. მართლა. ბაინო, არ არსებო. ძვიფასო მე ვერ ვიპოვე. მოი სამაში ბეჭედი რო არდევს? აბა ეს ბეჭედი უნდა იდოს. ხო, აბა ეს რა, რაში მჭირდება ეს? რავი, კი გამიგვირდა, სამრანად რომ მომსა, ესე კი გამიგვირდა, არა. შე ვერ ახარ ხო გაკალია რა, ვერ გაიზარდე რა, მხლა ბიჭი ხარ. ეს ახლა ოჯახში ვარ, ჩემთან და არი და ბარაკი. მარცხენა ყველა ეს რა დიდი. ბოლოდი человек. როგორ არის? Как там у вас стратегии? Что вам так понадобилось? Так сказать. Рафе? ისთვის ხართ მოსული კაცო, აღიხსენით, გავარკვიეთ ვითარებაში, საქმეში. სათქმელი მაქვს ვაფშე რაღაც. სათქმელი ყოველთვის აქვს ადამიანს, სანამ ცოცხალია. თქვენი შვილი მევასებ. რა შვება? მევასება თქვენი ბოში, კაი ბოში არის და მევასება, ახო, ვერ გევიგე, სხვანაირად რაფერ უნდა ახსნა, აბა. მოიცა, რას ნიშნავს? მევასება, ანუ ანუ მომწონსო და ვეპრანჭებიო და ანუ მევასება, ანუ მევას, ანუ არა, მე თვითონ ზნის ფუძე ვერ გავიგე, რას ნიშნავს? გესმის ფაქტულო? გესმის აზია ლაპარაკი, ანუ მევასება, ანუ გამოდისო თქვენ გევასებათ ეკა, ჩემი ქალიშვილი. ანუ მოდი ესე გავარკვიოთ რა ჯერ. ანუ მევასება გამოდის ორპირიანი გარდამავალი ზმნა. ესე იგი თქვენ ახართ ამ შემთხვევაში სუბიექტი და იბი ობიექტი გახლავთ ეკა. ანუ მე მას. მეც ერთიზამ. მომეცი ვარ სარციდან გამოვალ დაფასთა რაღინა, ვიგევიგე. გეუნები მევასება თქო, გეუნები და ახლა მეტი რა. არა, ჩვენ თუ იჭუბე ხახალგაზ და ჩვენ ვერ ვისწავლით ასე გრამატიკას. გაგიჭირდება ჩვენ. ეს მოუთხრობთ ესე. ახლა მოხარშავ ხომ ერთმანეთს? არა, არა. ყავას არ სვამ მე. რატო? როსვამ აფრენიებს მე და ამინა. არ უთხარ მე ყავა. მომაგიჟებს, არ იცი შენ ყავა. სწავლობ თქვენ ახალგაზდა, სადმე? ხო, რავა, კი, სწავლობ. რა საქმიანობ? как? стратегии у вас потом в жизни? куча вици. куча, куча, ეს გზებს აგებთ? ხო. საინჟინრო გაქვს? საინჟინროზე სწავლობ, არა? აა, სამშენებლო საინჟინრო ძალიან კარგი ის არის ეს.
გზის მშენებლობა სხვა კაცათოში ამბოლო პერიოდში ახლა ცოტა ისეთი ამბავი, მაგრამ მაინც სტრატეგიული და ისეთი ბაზარი ვიცი, კიდე ქუჩაც ვიცი, ბაზარიც ვიცი. ბაზარში ახლა დავდივარ მეც როცა ხანდახან მეურღელს ასწავლია, მოსწავლეებს. Скоро, скоро, шоблеби, деда, мама. Хо, деда დიასახლისია და мамаც ახლა мамаც რა აქვს დამთავრებული? იგი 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 Иркутский государственный институт. Магия. Иркутский государственный институт. არ არის სუდი, არ არის სუდი. ნუ არის სუდი. მე მე მაგრამ კაი კაი შემოთავაზე. Прошу, მიირთვით. კარო ჩე? ახ ამ ზამხულს შეგვიძლია სოფელში წევიდეთ და თხილი მოუბეჭოთ. შეულებრივად. ბატონო? თხილი შეგვიძლია ამ ზამხულში წევიდეთ ჩემთან სოფელში, მაქვს მე სოფელი და თხილი მოუბეჭოთ. ვიცი მოუბეჭოთ რა არის? მოუბეჭოთ თხილი სოფელში შეგვიძლია წევიდეთ და მოუბეჭოთ თხილი. ვინ? ну жер давшетот და მე მოუბეჭოთ. სად დავშვეტოთ კაცო რას? სოფელში შეგვიძლია წევიდეთ და ცხილი მოუბეჭოთ. ან ჯერ მოუბეჭოთ რა არის? დავშვეტოთ ჯერ და მე მოუბეჭოთ. ლაპარაკობთ ეს ხალხი კაცო არამეულ ენაზე მესაუბრები თუ ძველი ტომი გავს რაღაცა. ისინი ეს მე მაგ წამოღებული აგერ თბილისურ ქუთაისური ლექსიკონი. წეიგეთ ხა იქიდან იქნება რაღაც გეიბი. აგერ ქუთაისური. გამოვიდა ეს უკვე? შეგიძლიათ წესით ლაპარაკო. წესით ლაპარაკო. ები მეიცა. თხოვთ მოიცადოთ. წუმს წვიმს. რატომ მოდი? რატომ მოხვედი? ა ბუ გუ დუ ა ბ გ დ. გასაგებია? რა საინტერესო? ეს ჩემთან რა არის? რა საინტერესო? ბატონო, ეს რაღაცნაირად აღალვებული ვარ და ნერვიულობ რა. მე სახშენ ამ ხელის გადახოვაზე თუ ამი ნერვიული და პირველ ღამეს გვაგიჟდებით რა, რა? ნორმალური ხარ ბიჭო, ეს გამითამანდია. გამითამანდია. შეიძლება არიწოდე და ეკას არაჩვეულებრივი ძმა ხავს. არაჩვეულებრივი წიგნებს ვერ ვაგდებინებთ ხელიდან გიგა. აი, მე არ უნდა გამასნო. გაგაცო, ხო სახშენე. სტუმარი ყავს გიგა, მოდი. აი გიგა. ცუდი. გამარჯობა. ეს რა მაინტერესებს? შენ ამკუთებს ტენი? ეძუთი? მამა, თქვენის ნებართვით სუფრასთან თუ შეიძლება მოგძანდით? იყოს მე აი ამის ხარ არის რა? მე მინდა დავლოცო ჩვენი მეგობარი, რომელიც დღეს აქ მოვიდა ჩვენთან ოჯახში. დაგლოცავთ. კარგად იყავით. ბედნიერად იყავით. თქვენ თუ ჩემდას მოიყვანთ ცოლად, ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ ჩვენი ოჯახის წევრი ხდებით. ეს ბუნების გარდაუვალი კანონია. ამიტომ დღეიდან მე ძმა და თქვენ ძმა. ზღვისფერი გაქვს თვალები და თავად გავხარ ზღვას. თუ არ შეგებრალები და მithოვდები ზღვას. ეს გააჩერეთ, ეგ რა შო, ე? გიგა, დაჯექი, მოდიჯობია. დაფერ ნერვიული ბავშვი ყოფილა მე ის, აი დაჯექი. რა შო, ე? გიგა, დაჯექი. ერთი ბოდიში რა, მირეკავა ერთი სამი. რა? პოეზია ყოველთვის. ბიჭო, გევიცანი, ეს რომ მასის. ბიჭო, გეთქვი, შობლებიც გევიცანი და ძმაც გევიცანი ხოლაზე. ბიჭო, შობლები კი, იმ აი мама ყავს ხოლაზე ხარ და დედაც ხოლაზე ხარ, კაი ქალია. ამისი ქვეთავი არ ყოფილა თქვენ. აუ, პიტალოს იმ. მაგარი პიტალოს იმ, აი მენა. აი, დავაი. აა, ესეებია, ესე. პიტალო ვინ არის? ვინ არის პიტალო? პიტალო ვინ არის? ვინ არის პიტალო? რა? პიტალო ვიზე თქვი? ვიზე თქვი პიტალო? ვიზე თქვი ხო პიტალო? მეცა შენ გარდა ამ ოჯახში არავინ არა სხვა პიტალო? შენ თავზე როი? ერთი წუთი мама, ერთი წუთი მე მოვაგვარებ ამ ყველაფერს. ვინ არის პიტალო, აბა? ვის არის პიტალო, რა ვიცი? შენ რატო? პიტალო ვინ არის თუ შეიძლება? ერთი წუთი, ახლა რა წესი არის? შეურაცხყოფა. გიგა, მოდია. ერთი წუთი, мама, მოდი, რა ხდება? გამაგებინეთ, კაცო. მეტი ჩარაზმას ანახეს, ე? გიგა, მოდი ჩემთან. мама, შეურაცხყოფა მოგვაყენა, мама. რა შკრა, რა ხქიშა? რას ნიშნავს შეურაცხყოფა? პიტალო ხარო, мама. ვითქვა, პიტალო. აი, ამან პიტალო ხარო. პიტალო რა არის?
мама, мере გავარგვიო, თქვენ პიტალო შეურაცხობა მოგვაღე, мама, გავიმარე, უნდა მომეცი, გავიმინავს დები საერთოდ. მომი საუბრი დაუშეშო, мама, რა ხო რა. იგი იცი რა, სამეგობრო მოყავს, მოვიყვან აგერ. ლევან რა ხია, ეს რა ხია, თოდუას გენაცვალე, იგი იცი, ენათ მეცნერია კაცი. ავახსნევინებ, გავაშლევინებ სიტყვას, ზნარი არსებით სახელია, წარმომავლობა საიდან არის ამ სიტყვის, სპიტალოვა თუ რაც არის, რა აქვს ფუძე, გენეალოგია, ასე შემდეგ გავარჩიო და მერე მოთხოვი ადამიანს პასუხი, შენ სიტყვის მნიშვნელობა თუ არის, პასუხს როგორ თქვა ადამიანს? მართალია, დედა. რატო გავარკვიე ჯერ და მერე მოთხოვე პასუხი? ფოლტის მაღაზია და რაბოტაი გალავა ანიეტეთ, მუსკული. არ უნდა იქ გაშავა და ამბავი. მამა, შენი ხალხით, მამა, შენ დაწესოვა, ხო ის? კაილი ხა დაეგდე რა. ამას გავხედოთ შუაზე, დედა, ხო ის? რა არის და დაწესოვა? გასულა ხო შენ და? აი, არ მიგაა შენ. სასარახი. დედა, ჩემ დასაც გავლახავ. აა, რეგა. აი, მიჩე. რეგარები გიდასია. აი, ვეის, ვეთიზა, ვეის. შენ მეხედავ მე რაღაც? მე აი, ვეხედავ. ვერგევი, ახლა ეგ რა შემოსვლა იყო ვერგევი, ერთი წუთი. ეგ ბარუ ეკარა ვახარ, მე არა, ვარაკანა. შენ გუდაიზელი ხან ჩემი? ო, გუდაიზელი. შენ? აა, ჯიგარი ხა. ჩენი გაკეთა? ჩაინი კარგი. ჩაინი კარგი, ვარტენა იგენს მაგაცები არის, ჩემი და. მე შენს ქუთაისები ხა? და ესები. სასხორო ქუთაისში რა დინოს? ასლოში ცხოვრობდი მე ახლა დიდი ხანია წამოსული ვარ თბილისში ცხოვრობდა. ჩასიძებული ვარ თბილისში მე. მე მაცადე, მე წამოსვლა და ჩასიძება, რო შემომივარდი, აკა რა გინდა, რა გინდა. არ რა შემოსვლა იყო, ეი, რა იყო, მე. ასე. ამასთან აი, შენ რა ნატაშენი ვაში? ატნაშენია რა მა? აბა რა მაქვს, ბიჭო, ოჯახში ვარ, რა, უკვე ამასთან მოსული სერიოზული ატნაშენია მაქვს, ცოლი შეიძლება გახდეს და ოჯახი შევკნა და აშემოვარდნა იყო, ვერიები. ცოლი შეიძლება გახდეს? ხო. ბიჭო. გინდა დაგლაბარო შინაურულა. შინაურა ვარ მე. ბიჭო, მეც იქეთ. შინაურა. დაგინდა ბიჭო ამასთან, ბიჭო. დაგინდა. ამასთან გავდივა, ბიჭო, რა გებერტო და პატარა წერიგულაოდა იგი, ბიჭო. აი ეს მომას გაფიცი. ხო, ამოდი, გუდაიში აგლოზივით ბომშები არის, რა გაგა სწორ ნახადია კანი რა ამის წყლაწვას სად უყურა რა ამას რა წავაწობია ხალხი რა რა ანუ გუდაიში ეუნა რა ის წყლაწვაგინა არ მინდა ეს წყლაწვა რა რა ჩვენ გავა ჩვენ აი ეს მოვალ ნაცისო სადმიდიხა მოვალ გასა მოვალ წყლაწვა და ეგ იმას რა მომივიდა სუბე ყავა და მოვალ გასა გიგა სუ შენი ბრალია ყველაფერი რა აურდაურია და დაიწყე კივილი და რამაზეები არ შემიძლია თქვენ ხუთს უყურო გამოდი შენ აქეთ წაზავიდნენ ისინი ლაწუები ხართო მომ რა წესია რა ლაწუები ხართო ხლაწუები რა არის გამოხდა ის წავიდა ხო შენ აბზანდი ქალბატონო აბზანდი აუ ჩემგან რა გინდა ძივა რა მინდა ის მინდა და ახლა გეტყვი რაც მინდა ზუსტად რა მინდა გელაცვალე და რო დაუბრაზე თვალები პირველივე სტრეჩაზე იმის ლექსიკო გინდა სარგებლო და იკაპიცე გაბა ისრამდე ქემა ის ნუზლუხები და შევაგუდე სპანაში ახლა თხაჟანა შენ აუ დამაგარი თავი რა სულა რა გამინდა გელაცვალე აკეთ წამოდი გამია არ შეიძლება აუ დიდი გამოდი აბა ჩავწი ამასთან ახლა